მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა წარმოგიდგენთ სპორტის კვირას ტატონი კურაძესთან და გოგა წურწუმიასთან ერთად. 2015-2019 წლებში ქართულ ფეხბურთში არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. სხვადასხვა ქალაქში დაიგო ბუნებრივი საფარი და მოწესრიგდა და ტრიბუნები. ბოლო პერიოდში ქართულ ფეხბურთში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ამირონ კობაძის სიუჟეტი. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მორიგი ინფრასტრუქტურული პროექტი ვარკეთილში. ქართული ფეხბურთის მმართველი ორგანოსა და თბილისის მერიის გადაწყვეტილებით ვარკეთილის რაიონში ახალი საფეხბურთო კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს. როგორც ფეხბურთის ფედერაციაში აცხადებენ, კომპლექსი 2020 წელს უნდა დასრულდეს და ის ორ სტანდარტულ მოედანსა დამხმარე შენობა ნაგებობებს ითვალისწინებს. როგორც კახა შალამბერიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, დღეს მდგომარეობით აღნიშნულ სტადიონზე საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის ეროვნული ლიგა 2-ის მატჩების მასპინძლობაც იქნება შესაძლებელი. ვარკეთილი მოგესალმებით საკმაოდ დიდი რაიონი არის თბილისის შემადგენლობაში, სადაც მსგავსი ინფრასტრუქტურა აქამდე სამწუხაროდ არ იყო. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ დაიწყო იქ მდებარე საკმაოდ დიდ ადგილზე მოლაპარაკებები თბილისის მერიასთან, გადმოგვეცა ტერიტორია და იქ უკვე დაწყებული არის მოედნის მშენებლობა, სანიაღვრე სისტემა გაკეთდება. ხელოვნური საფარი დაიგება თავის დრენაჟით, სარწყავის სისტემით. იქნება ორი მოედანი, ერთი სტანდარტული, ერთი მინი მოედანი, განათება, ტრიბუნები და დამხმარე ნაგებობა შენობები. საკმაოდ ისეთი ტევადი სპორტული ცენტრი იქნება, სადაც დაახლოებით 300-400 ბავშვზე იქნება გათვლილი. ვარკეთილის რაიონს სრულად მოიცავს. და მე მგონი რომ ძალიან კარგი პროექტი არის. სავარაუდო დასრულების თარიღი არის წელიწად ნახევარი. მოგეხსენებათ რომ ეროვნული ლიგას ჩვენ ხელოვნური საფარი ავგზავნეთ. ვერ გეტყვი წინასწარ ახლა რა რეგულაციები იქნება სიტყვაზე 2 წლის მერე ეროვნული ლიგა 2-ში, მაგრამ დღეის მონაცემებით ეროვნული ლიგა 2-ის დონეს დააკმაყოფილებს. 2015-2019 წლებში საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. 100 წლიანი ლოდინის შემდეგ ქალაქ ბათუმში დაიწყო UEFA-ს მეოთხე კატეგორიის სტადიონის მშენებლობა. ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა სამტრედიის, ფოთის და სხვადასხვა ქალაქებში არსებულ სტადიონებს. ბათუმის სტადიონი იქნება უმაღლესი კატეგორიის, UEFA-ს მეოთხე კატეგორია იქნება ბათუმის სტადიონს. 10 წელი არ ქონდა ამ ქალაქს სტადიონი და ალბათ ყველა გულშემატკივარს უხარია რომ ესეთი გრანდიოზული პროექტი სრულდება ბათუმში. საკმაოდ კარგი ტემპი აქვს, 2020-ში უნდა დასრულდეს გეგმის მიხედვით, მაგრამ კომპანიასთანაც და ქალაქის ხელმძღვანელობასთანაც რამდენჯერმე გქონდა უკვე შეხვედრა და ირწმუნებიან რომ დღეის მდგომარეობითაც უსწრებენ ვადებს და ირწმუნებიან რომ ნაადრევად დაასრულებენ ამ პროექტს. ყველაზე რთული მდგომარეობა ზუგდიდში არის ამ სადღეისო მდგომარეობით და ამას აქვს თავისი მიზეზი. ზუგდიდის სტადიონი რამდენიმე წლის წინ დაიწყო მისი მშენებლობა. სამწუხაროდ ამაში არ იყო ჩართული ფეხბურთის ფედერაცია, ეს ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა დაიწყო მისი მშენებლობა. უკვე შეიძლება ითქვას, რომ სამუშაოების დიდი ნაწილი შესრულებულია, მაგრამ პროექტს აქვს ხარვეზები. ჩვენი ფედერაციის წარმომადგენლები რამდენჯერმე იყვნენ უკვე ზუგდიდში და ეს ხარვეზები ყველა მონიშნული არის, გადაცემული არის მუნიციპალიტეტზე და ეხლა უკვე შემსრულებელმა კომპანიამ და მუნიციპალიტეტმა უნდა მოაგვარონ ეს პრობლემა, გაასწორონ ხარვეზები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ ჩავიბარებთ უბრალოდ მსგავს სტადიონს და ვერ ჩავატარებთ იქ ოფიციალურ თამაშს. ბოლო პერიოდში ქართულ ფეხბურთში მიმდინარე პროექტები გულშემატკივარს ახალი იმედებს უჩენს და მალე ჩვენს ქვეყანას ახალი თანამედროვე საფეხბურთო კერები ექნება. ბრუნდებით ეთერში და ჩვენი პირველი გადაცემის სტუმარი იქნება სპორტული ჟურნალისტი გიორგი მელქაძე, რომელიც ეროვნულ ლიგაზე და საქართველოს ნაკრებზე ისაუბრებს. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმებით. პირველ რიგში წარმატებებს გისურვებთ და წარმატებული ეთერი და რაც შეიძლება მეტი კარგი ამბავი გაგეშუქებინოთ ქართული სპორტის შესახებ. მადლობა. გადავიდეთ უშუალოდ შეკითხვებზე. პირველი კითხვა არის ასეთ და ეროვნული ლიგის გუნდებიდან ახალი სეზონი დაიწყო და ფავორიტი გუნდი რომელი მიგაჩნია ყოველ შემთხვევაში? ჩემი აზრით ქუთაისის ტორპედო ყველაზე რეალური კანდიდატია ამ ეტაპზე ჩემპიონობის კუთხით, თუმცა ეროვნული ლიგა ხანგრძლივი ჩემპიონატია, რომელიც 36 ტურის განმავლობაში შეიძლება სიურპრიზებს ველოდოთ და სხვა გუნდებით წინა პლანზე წამოიწიონ, თუმცა ვფიქრობ საჩემპიონო ბრძოლა უნდა წარიმართოს ტორპედოს, გორის დილესა და დინამოს შორის. ეროვნული ლიგის დონეც ბოლო პერიოდთან შედარებით უფრო ამაღლებულია.
ესე გადაჭრით ვერ ვიტყვით, ამაღლებული არის თქო, მაგრამ ცირე პროგრესია, ესე რომ ვთქვათ და სასურველია რომ უფრო დიდი იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას დრო სჭირდება 1, 2 და 3 წელი ფეხბურთის განვითარებისთვის არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა და რაც შეეხება ახლა დონის ამაღლებას, სიმართლე რომ გითხრათ, ქართული გუნდები თუნდაც 5-6 წლის წინ და უფრო მანამდე მართალია ახლა ევროპის ტურნირების ჯგუფურ ეტაპზე ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც დინამო გავიდა, მაგრამ საკვალიფიკაციო ეტაპებს უფრო სისტემატურად და უფრო შორს მივდიოდით და ამ ბოლო დროს თუ არ ჩავთვლით შარშან ქუთაისის ტორპედო პლეი-ოფში გავიდა, თუმცა იქ ლოდოგორეცთან უშასოდ წააგო, სხვა წარმატება არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, ფიქრობ ზაფხულში უფრო გამოჩნდება და უფრო შეგვეძლება იმას საუბარი, აქვს თუ არა პროგრესი ეროვნულ ლიგას სპორტული თვალსაზრისით და შედეგებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამის პირველი შემფასებელი არის ევროტურნირები, ბუნებრივია და თუ იქ წარმატებით ვერ ვითამაშოთ ეროვნული ლიგის პროგრესის საუბარი, ფიქრობ არ ექნება მიზანშეწონილი. ანუ შენ ახსენე რომ ანგარის გასაწევი ძალა იქნება შენი აზრით დინამო თბილისი, ტორპედო ქუთაისი და გორისტლა, ხო? ასეთ ვიცით ტორპედო ქუთაისი რა ძალას წარმოადგენს უკვე ვიცით, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ იყო სუპერთასი და გაიმარჯვეს ქუთათურებმა. დინამო არის ჯერ კიდევ ამოუცნობი ძალა, ასე ვთქვათ, ჭალებში რო ვთქვათ, ამოუცნობი ძალა, იმიტომ რომ ამხანაგური შეხვედრები არც თუ ისე ძლიერ კლუბებთან ქონდა. პლუს არის ესპანელი ფეხბურთელები არის მოყვანილი და რეალურად რა ძალას წარმოადგენს დინამო არ ვიცი და შენ რას ფიქრობ, რა იქნება დინამოს მაქსიმუმი ახალ სეზონში? დინამო ზოგადად ქართული ფეხბურთისთვის ისეთ საკითხია, რომ დინამომ ყოველთვის უნდა იბრძოლოს ჩემპიონობისთვის და მაქსიმუმისთვის, სადაც კი თამაშობს და დიდი ხანი არ გამხდარა ჩემპიონი 15-ში გახდა. კი, დიდხნიანი პაუზა აქვს და აუცილებელია, რომ რა თქმა უნდა მიზანი იქნება გუნდის ჩემპიონობა, თასის მოგება. ეს ლოგიკურია, ასეც უნდა იყოს. რაც შეეხება ახლა ლეგიონერები ახსენეთ, ჩამოყვანილ ლეგიონერებს, მე ცოტა კრიტიკულად ვუყურებ და არ ვიცი, საქმეში არ მინახავ ჯერ ეს ფეხბურთელები და ალბათ უფრო თამაშები გამოაჩენს, ვინ როგორი ძალა, ამიტომ წინასწარ ვერ ვისაუბრებ, მაგრამ რაც ერთი შეხედვით ეხლა ჩანს მეტის სურვილს ტოვებს დინამო თბილისის ტრანსფერები და დინამო თბილისის სატრანსფერო პოლიტიკა, თუნდაც მე ერთი მინუსი მაქვს დინამოს სატრანსფერო პოლიტიკაში, რომ ყველა ფეხბურთელი ვინც დაიმატეს არის ერთწლიანი კონტრაქტები და ეს არის საკმაოდ ცუდი თანამედროვე ფეხბურთში ერთწლიანი კონტრაქტები. ზოგადად ქართული კლუბების პრობლემა არის. ქართული კლუბების არის, მაგრამ ამ მხრივ თუნდაც იგივე ტორპედოში არ არის ეგრე 3 წლიანი, 2 წლიანი, იგივე გორის დილასაც ქონდა ეგეთი კონტრაქტები, ერთწლიანი არ არის სასურველი. ნახოთ დინამოსგან ველოდები მიუხედავად ყველაფრისა ჩემპიონობას მით უმეტეს აშკარად დრო მოუვიდა უკვე გუნდს და რა ვიცი ახლა 3 და 4 წელი დინამო რო ჩემპიონი ვერ გახდება, ვილად რო ვთქვათ, ძალიან ცუდი შედეგია. ბათუმის დინამოზე კითხავ გუნდი ერთწლიანი პაუზის შემდეგ ისევ დაუბრუნდა ეროვნულ ლიგას, საკმაოდ დიდი ძვრები განხორციელდა და ძალიან გამოცდილი ფეხბურთელები დაიმატეს, რომან ჯონტურია იმპოლიდან ყავს ძალიან მაღალი კვალიფიციური მთავარი მწვრთნელი, ერთ-ერთი საუკეთესო ეროვნული გია გეკუჩაძე და ბათუმის დინამოს მაქსიმუმი რა იქნება შენი აზრით მიმდინარე სეზონში? ბათუმის დინამოს მაქსიმუმი ალბათ იქნება ევროპა ლიგის საგზური, თუმცა მე ვფიქრობ გაუჭირდება საკმაოდ ევროტურნირების საგზურებისთვის ბრძოლა, მაგრამ ბათუმის დინამო რო ეროვნულ ლიგას დაუბრუნდა, ეს არის თავისთავად ძალიან კარგი ფაქტი, იმიტომ რომ ბათუმი ზოგადად საფეხბურთო ქალაქია, სპორტული ქალაქია და ძალიან გასახარია კიდევ უფრო კარგია რომ სტადიონის ამდენი წლის შემდეგ სტადიონი ექნებათ ბათუმში, თან ძალიან მაგარი სტადიონი. მართალია 2020 წელს გაიხსნება ეს სტადიონი, მაგრამ როგორც იქნა, ესე რომ ვთქვათ, არა მარტო ბათუმს, არამედ მთლიან საქართველოს და ფეხბურთის ყველა მოყვარულს გვეღირსა, ესე რომ ვთქვათ და ძალიან კარგია. რაც შეეხება თვითონ გუნდს, მე გამოვყოფთი მთავარ ცნობს გია გეგუჩაძე, ჩემი აზრით არის საქართველოში, ზოგადად ეროვნულ ლიგაში და საქართველოში ერთ-ერთი გამორჩეული სპეციალისტი და სწორედ მისი ფაქტორიდან გამომდინარე დინამო შეუძლია რომ სერიოზულ წარმატებებს მიაღწიოს. თუმცა წინასწარ პროგნოზებზე ვერ ვისაუბრებ, უმედური საქმეა ამბობენ და არ ვიცი, ნახოთ როგორი ითამაშოს ბათუმის დინამო, მოლოდინი რა თქმა უნდა არის დადებითი და ფიქრობ ადგილის შენარჩუნება როგორც მინიმუმ არ უნდა გაუჭირდეს. ანუ გულშემატკივრებზეც რო ვთქვათ ორი სიტყვები, ბევრ ქალაქში დაბრუნდა მოედანს დაუბრუნდა გულშემატკივარი იგივე ქუთაისში დაბრუნდნენ, გორშიც საკმაოდ ბევრი ადამიანი ესწრება ხოლმე თამაშებს და რა უნდა გააკეთოს იგივე ფეხბურთის ფედერაციამ, იგივე გუნდებმა, რომ ეს ბოლო სტადიონები გაივსოს. გულშემატკივრებზე რა უნდა ვთქვა, რომ რეგიონში ზოგადად პრობლემა წლების განმავლობაში არ იყო ამ ხრივ, ასე თუ ისე რეგიონში და ინფრასტრუქტურაც მოწესრიგდა. ხო, ბოლო პერიოდში.
რეგიონებში ყოველ სტადიონი და გულშემატკივარი ეს გასაგებიც არის ხა შედარებით პატარა ქალაქები არის და იქაური მოსახლეობა ცხოვრობს ფეხბურთით მათთვის ერთადერთი საღამოს არის გასართობი ესე რომ ვთქვათ და იმ პრობლემებთან თუნდაც გასამკლავებელი არის ფეხბურთის ყურება და რაც შეგვიძლია თბილისში სტადიონი როგორ გავავსოთ ცოტა რთული სათქმელია იმიტომ რომ ახლო პერსპექტივაში დინამო არენა რო ეროვნული ლიგის თამაში რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდება მაგრამ რომ გაივსოს ძალიან რთული იქნება რა უნდა გააკეთოს ფედერაციამ ფიქრობ ფედერაცია ისედაც ძალიან ბევრ რამეს აკეთებს რაც თუნდაც ხალხის დასაბრუნებლად სტადიონზე და ზოგადად ფეხბურთის განვითარებისთვის ამ შემთხვევაში ეროვნული ლიგის საჭიროა და ფიქრობ გუნდებმაც ხელი უნდა შეუწყნან შეიძლება რაღაც აი აქციების ჩატარება სკოლებში, სტუდენტებში, რომ უფრო დაინტერესონ ხალხი, მაყურებელი, ფანკლუბები თითქმის ყველა გუნდს ყავს ეგრამ ეხლა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, კიდე გარე გულშემატკივრების მოზიდვაც არის, რა თქმა უნდა, საჭირო და ამ ეტაპზე ვფიქრობ რეგიონებში ამ ხრივ პრობლემა არ იქნება. ეხლა ბათუმში მომავალი სეზონი და ბათუმშიც რომ იქნება, ვფიქრობ იქ საკმაოდ დიდ რაოდენობას უნდა ველოდოთ და ქუთაისი ახსენე შენ და ქუთაისში არასდროს არ იყო გულშემატკივრების დასწრება თუ ორცები შარშან 10,000-ზე მეტი მაყურებელი დაესწრო ტორპედო დინამოს მანჩვენებელი არის სხვა ქალაქებში ტორპედო დინამოს თამაშს უბრალოდ ვისურვებდი ქუთაის როგორც ვიცი ხარ უტარდება რეკონსტრუქცია და ვისურვებდი რომ ქუთაის სტადიონი ყოფილიყოს უფრო თანამედროვე იმიტომ რომ ახლანდელი მდგომარეობა არ ტოვებს ესე რომ ვთქვათ კარგ სტაბილიზებას და უკეთეს სოროს ტოვებს როგორც ვიცი ალბათ ისიც მნიშვნელოვანია რომ ფეხბურთის ფედერაციის მხრიდან ხდება ყველა მაჩის პირდაპირ რეპორტაჟი გაშუქება შეფრთხილება რა თქმა უნდა კი რა თქმა უნდა ეს აუცილებელია და 21 საუკუნე ამაზე საუბარი არც უნდა გვიწევდეს საქართველოში ფეხბურთი ძალიან უყვართ და ჩემი აზრით ნომერ პირველი სახეობაა სპორტული სახეობაა ფეხბურთი საქართველოში და ეხა ეროვნული ლიგა 5 თამაშია ხო ტურშიას რომ უნდა შუქდებოდეს ამაზე ორი აზრი არ არის და რა თქმა უნდა, კარგია და ვისურვებდი რომ უფრო მეტი გადაცემა გაკეთებული იყოს ეროვნული ლიგაზე. აი მაგალითად არის ტურის მიმოხილვა ეროვნული ლიგის, მაგრამ ვისურვებდი რომ ამას გარდა ყოფილიყოს ანალიზი, თუნდაც მარტო ის კი არა რომ ტურის მიმოხილვა და საუკეთესო მომენტები, გოლები ყოფილიყოს ანალიზი სტუმრებთან ერთად, თუნდაც ფეხბურთელებთან, მწვრთნელებთან ერთად გაცილებით საინტერესო იქნება და ეს ევროპაში და ნორმალურ საფეხბურთო ქვეყნებში ჩვეულებრივი ამბავია. ჩვენც ფეხი უნდა ავუწყოთ როგორმე ნელ-ნელა ამ ყველაფერს და იმედია ამ ხრივაც წინ გადავდგავთ ნაბის. გაზაფხულის შემოდგომის ფორმატზე რომ დააფიქსირო შენი აზრი, ბევრი ფიქრობს რომ არ გამართლა ამ ფორმატზე საბოლოო ჯამში. უკვე მესამე სეზონია ვართ გაზაფხულის შემოდგომის ფორმატზე და ამ გადმოსახედიდან მე ვფიქრობ რომ არ გამართლა. გასაგები აქ იყო რამდენიმე ფაქტორი, რატომაც გადავიდა საქართველოს ახსენებულ ფორმატზე, მაგრამ პირველ რიგში აქ ამის ამომავალი წერტილი იყო ის რომ ქართული გუნდები ევროტურნირებს შეხვედროდნენ მზად. ანუ აქ რა ხდება, როდესაც ივლისში გიწევს სიტყვაზე თამაშების ევროტურნირებზე გასვლა, ის 4 გუნდი ერთი ჩემპიონთა ლიგაზე და 3 ევროპა ლიგაზე რომელიც მონაწილეობს, უფრო მომზადებული და ფორმაში ტონუსში მყოფი შეხვდებოდა ამ თამაშებს, მაგრამ წინა ორმა მაგალითმა გვაჩვენა რომ ამან შედეგი ვერ გამოიღო. თუმცა ეს იმის ბრალი კი არ იყო, რომ ფორმატის ბრალი კი არ იყო, უბრალოდ აქ არის გუნდების მენეჯმენტი, რომლებიც ფიქრობ ძალიან ცუდად მუშაობენ ამ ხრივ. შემადგენლობას ფეხბურთელებს იმატებენ ევროტურნირებამდე 1 კვირით, 2 კვირით, 3 კვირით ადრე. ამ პერიოდში ფიქრობ გუნდის შეთამაშება არის წარმოუდგენელი. არავის შეურაცხყოფას არ ვაკეთებ, მაგრამ ლიონელ მესი და კრისტიანო რონალდო რო ჩამოიყვანო ქართულ გუნდში 2 კვირაში, გუნდს ვერ მოერგება, ადაპტაციის დრო სჭირდება ყველა ნორმალურ ადამიანს. და არა მარტო ფეხბურთი, ზოგადად ადაპტაცია ძალიან მნიშვნელოვანი რამეა ცხოვრებაში და ამას სჭირდება დრო. ამიტომ ქართულმა გუნდებმა ევროტურნირებზე ფიქრი კი არ უნდა დაიწყოს შემადგენლობის გაძლიერების მხრივ 2 კვირით ადრე, უნდა დაიწყონ სწორედ იანვარში, როდესაც წინა სასეზონო შეკრებას გადიან და სწორედ მაშინ უნდა დაიმატონ ის ფეხბურთელები, რომლითაც ფიქრობენ, რომ ივლისში და აგვისტოში ითამაშებენ ევროსარბიელზე. მანამდე ხო 6 თვეა და გუნდი რა თქმა უნდა ამ დროში უფრო კარგად შეთამაშდება ვიდრე იმ 2 და 3 კვირაში, ხო? ამას მე მგონი არ ჭირდება დიდი ფილოსოფოსობა და დიდი ჩახედულობა, ესე რომ ვთქვათ, უბრალო მაყურებელის კარგად მიხვდება ამ ყველაფერს, მაგრამ რატომაც ქართული გუნდები ამას ჯერჯერობით წინაურ შემთხვევაში ამას თავს კარგად ვერ ართმევდნენ და წელსაც ახლა ქართული გუნდებს თუ გადავხედავთ, რომლებიც წარმოადგენენ ევროპაში, ფიქრობ იმ დონეზე არ გაძლიერებულან იანვარში, რომ
დიდ წარმატებებს და სიტყვაზე ჯგუფურ ეტაპზე რომელიმისგან თამაშს ველოდეთ ევროსარბიელზე. იმიტომ რომ იქ სულ სხვა მოთხოვნებია და ეხლა რაც არ უნდა გვიყვარდეს ჩვენი ეროვნული ჩემპიონატი ამ ეტაპზე საქართველოს ჩემპიონატი ვერანაირ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს ევროსარბიელისთვის. იქ გაცილებით ბევრი რამა საჭირო, გაცილებით ძლიერი შემადგენლობა და ამ ეტაპზე არ ჩანს, მაგრამ მაინც ნახოთ როგორ იასპარეზებენ, რაც შეეხება ამ ფორმატს, მე ვფიქრობ, რომ ისევ ძველი ფორმატი ჯობია, იმიტომ რომ თუნდაც რუსეთის ჩემპიონატი იყო ამ ფორმატზე, მაგრამ მიხვდნენ რომ არ იყო წარმატებული და გადავიდნენ შემოდგომა გაზაფხულზე. ჩვენ პირიქით ვქენით და ეხა ავიც იმედია გაამართლებს. ჯერჯერობით მე წარმატებას და დიდ ცხოვრებას ვერ ვხედავ ვერანაირად. ეროვნული ლიგი და რამდენად უნდა იყოს უფრო მეტი ფეხბურთელი გამოძახებული ეროვნულ ნაკრებში, ხო დროინ კვასხვაძე არის თორცდები სისტემატურად. ვიცი რომ ბევრს აქვს პრეტენზია რომ აი ვლადიმერ ვაისი არ ეძახებს ეროვნული ლიგიდან ფეხბურთელებს, არ აქცევს ყურადღებას, მაგრამ მე ვიცი რომ ვაისი დადის ეროვნული ლიგის თამაშებზე, შესაძლოა ყოველი ტურის მას არ ესწრება, მაგრამ ასე თუ ისე წარმოადგენა აქვს. მოდით ამ საკითხს შევხედოთ ჩვენ სხვა მხრიდან. ყველა უნდა რომ საქართველოს ნაკრებმა ითამაშოს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, ამ სოფლიოს ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე. მნიშვნელობა არ აქვს ეხლა ერთა ლიგა რომ არ ყოფილიყო, მიუხედავად ამისა, ჩვენ ეს პრეტენზია გვქონდა. შესარჩევ ჯგუფში რამე ტოქეებიც არ უნდა ყოლოდა, როგორი სიძლიერე ჯგუფიც არ უნდა ყოფილიყო, მაინც იყო მოთხოვნა რომ რატო ვერ გავდივართ და აი რატო არის წარუმატებელი შედეგები მწვრთნელის ბრალია. მოკლედ, ჩვენ თუ გვინდა საერთაშორისო დონეზე თამაში, მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ლიგის ფეხბურთელების ეროვნულ ნაკრებში გამოძახებაზე მწვრთნელს მაინც და მაინც დიდი პრეტენზიები არ უნდა წაუყენოთ და რატო? ქართული გუნდები ევროსარბიელზე ვერ თამაშობენ წარმატებით და ეს ბუნებრივია, იმიტომ ხდება, რომ მათი კვალიფიციური დონე არ შეესაბამება ევროპულ მოთხოვნებს. ანუ რა გამოდის, რომ ეროვნული ჩემპიონატის ფეხბურთელებმა რომ ეროვნულ ნაკრებში ითამაშონ, საქართველოს ნაკრებს მაშინ შედეგი არ უნდა მოვთხოვოთ, არც მწვრთნელს ბუნებრივია და უბრალოდ გავიდეთ მოედანზე, დავდოთ მაქსიმუმი და რაც იქნება, რა შედეგსაც მივიღებთ, იმით დავკმაყოფილდეთ და იყო შემთხვევა, როდესაც ეროვნული ლიგის ფეხბურთელებით ვაისმა შეკრებაზე წაიყვანა თუ არ ვცდები 2017 წლის 17 წელი იყო, ანუ 2018 წელს ხო, ორი ამხანაგური თამაში თლიანად ეროვნული ლიგის ფეხბურთელებით იყო დაკომპლექტებული და მაშინ საქართველოს ნაკრებმა ერთი მატჩი წააგო და ერთი ფრედ დაასრულა და ძალიან დიდი კრიტიკა მოჰყვა ვაის, რომ რატომ ვერ მოიგო ერთი ამხანაგური მატჩიც კი. იმიტომ ვერ მოიგო, რომ ნაკრებს აკლდა მთელი შემადგენლობა, რომელიც არის მისი ბირთვი და რომელზეც ჩვენ ვამყარებთ იმედს. ასე რომ ავიცი, მე ვფიქრობ ამ ეტაპზე ეროვნული ლიგის ფეხბურთელები ეროვნული ნაკრების დონეზე სათამაშოდ და იმ დონეზე სათამაშოდ რაც ჩვენ გვინდა და ევროპის ჩემპიონატზე გასვლა შედის ამ ყველაფერში ამ ეტაპზე 2020 წელს ნამდვილად არ შეესაბამება. ასე რომ გულშემატკივარს ის პოზიცია ამ თემაზე, რომ ლეგიონერები რო ჩამოდიან, ყველას არ აქვს დიდი სათამაშო პრაქტიკა. იცით როგორ არის, ლეგიონერებს სათამაშო პრაქტიკა შესაძლოა არ აქვთ, მაგრამ მათ აქვთ გამოცდილება ევროპაში თამაშის, თუნდაც ეროვნულ ნაკრებში თამაშს, რაც ეროვნული ლიგის ფეხბურთელებს ბევრს არ აქვს და ჩემი აზრით ამ ეტაპზე ვერ ხედავ ფეხბურთელს, ვინც შეიძლება სისტემა ახლა კი შეიძლება გამოიძახოს ეროვნულ ნაკრებში, მაგრამ აი ძირითად შემადგენლობაში რომ ვთქვათ, რომ მოხვდეს და იმან ნაკრების ლიდერობა იტვირთოს და დიდი ძალა იყოს გუნდისთვის, ესეც მაპატიეთ და მართლა ვერ ხედავ. ნახოთ, იქნება ამ ხრივად შეიცვალოს ახლო მომავალში სიტუაცია და ამ ეტაპზე მიმაჩნია, რომ ვაისი ძალიან კარგად აწარმოებს თავის სელექციას ეროვნული ნაკრების მხრივ და ჩემი აზრით რაც ახლო პერიოდს გავიხსენებთ, ყველაზე ნორმალური სელექცია აქვს და მე არ მახსენდება ფეხბურთელი, რომელიც მას ასე ვთქვათ, დაეჩაგროს და ეროვნული ნაკრების კარი მას დაეკეტოს მისთვის, ვინც იმსახურებს ყველას მისცა შანსი ეს იყო ამხანაგურ მატჩებში ერთა ლიგაზე, მანამდე თუ ოფიციალურ თამაშებში. რადგან ნაკრებს შევეხეთ, ბარემ ვთქვათ ორი სიტყვით. რა რეალური შანსები არის ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრის? ეს ანახლა ან არასოდეს. ამაზე ერთა ლიგიდან შანსი, რეალური შანსი გვაქვს. ანუ ვამბობთ ხარაც მატჩი. შესარჩევი. ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი ახლა ისევე როგორც იმ სამ ნაკრებს, რომელიც ჩვენთან ერთად არის ერთა ლიგის დივიზიონის ნახევარფინალში. გვაქვს ორი შანსი. ერთი არის ერთა ლიგა, უპირველესი, რაზეც უდიდესი იმედს ვამყარებ და მეორე არის ჩვეულებრივი შესარჩევი ციკლი, რომლიდანაც უკვე რამდენი წელია წარმატებას ვერ მივაღწევთ. მე ჯერ დავიწყებ ერთა ლიგით, ეს არის მართლა
ნავზე ამაზე უკეთესი შანსი არ შეიძლება რომ სადმე მოგვეცეს, კი რა თქმა უნდა კიდე იქნება ერთა ლიგის ტურნირი. მაგრამ უფრო ძლიერი ხო, რა თქმა უნდა, C დივიზიონში გადავინახოთ და იქიდან გაცილებით გართულდება ჩვენი მდგომარეობა, თუმცა მე ვფიქრობ, სწორედ იქ გამოჩნდება საქართველოს C დივიზიონში გამოჩნდება საქართველოს ნაკრების რეალური ძალა და რეალური შესაძლებლობები, იმიტომ რომ D დივიზიონი პრინციპში ნახევარფინალში შეიძლება გამოჩნდეს. მე ვფიქრობ, რომ ერთა ლიგიდან ეს შანსი აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, მით უმეტეს ნახევარფინალში თბილისში ვთამაშობთ და დინამო არენა რო გაივსება და უდიდესი ხარდაჭერა იქნება საქართველოს ნაკრებს, ამაზე ორი აზრიც არ არსებობს და ეს იქნება უდიდესი უპირატესობა ჩვენი ბელარუსის ნაკრებს. აუცილებლად უნდა მოვიგოთ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბელარუსის ნაკრები არის ხელწამოსაკრავი მეტოქე, იმიტომ რომ ბელარუსის ბორისოვის ბატე თამაშობს უკვე წლებია, ჩემპიონთა ლიგაზეც იყო, ევროპა ლიგაზეც იყო, აგერ არსენალსაც მოუგო რამდენიმე დღის წინ ერთი თამაში პლეი-ოფში და ბირთვი ბელარუსის ნაკრები არის მთლიანად 1-2-3 ლეგიონერი ყავთ, მაგალითად ჩემპიონატიდან არის ძირითადად. ბორისოვის ბატედან ისინი არის შეთამაშებული უკვე კარგად იციან ერთმანეთის შესაძლებლობები, ერთმანეთს თვალდახუჭული უგებენ, ესე რომ ვთქვათ, ასე რომ ძალიან რთული იქნება ამ ნაკრების ბარიერის დაძლევა, ისევ როგორც თუ ღმერთწყალობით გავედით ფინალშიც ვფიქრობ კოსოვოსა და მაკედონიის ნაკრების გამარჯვებული არ იქნება სუსტი წარმოადგენელი, მაგრამ თუ გვინდა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა, ეს ბარიერი აუცილებლად უნდა გადავლახოთ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მანამდე ეს იქნება 2020 წლის მარტში და ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს, ერთი წელია იქამდე ზუსტად, მაგრამ მანამდე შესარჩევით ციკლიც გვაქვს და ესეც არ შეიძლება ეხლა რომ ესე ვთქვათ ზერელედ მოვეკიდოთ და რა თქმა უნდა, აქაც უნდა ვცადოთ ჩვენი, მაგრამ მე ვფიქრობ ერთ-ერთი ურთულესი ჯგუფის შექმნა. მეორე ვფიქრობს რომ ახან გრანდი არ ყავს სიტყვაზე ევროპული გრანდი არ ყავს ჯგუფში, კარგი ჯგუფი გვერგო, მაგრამ ჩემი აზრით დანიის ნაკრებთან, ირლანდიასთან ზოგადად საქართველოს ნაკრებს უკვე ამდენი წელია შვეიცარიის ნაკრები ძალიან ძლიერი. შვეიცარია და დანია ორი ნაკრები ყავს, რომელიც FIFA-ს რეიტინგში არის 10-ში, დანიაც არის და შვეიცარიაზე ირლანდია მე ვფიქრობ ყველაზე უხერხული მეტოქია საქართველოს ნაკრებისთვის. ერთი ფრე გვაქვს მათლა ჩემს. კი, ესეა, მაგრამ მოვიდა ის დრო, როცა უნდა გავტეხოთ ეს ნავსი და ირლანდიელები. ვადიმერ როისმა გატეხა ნავსი ფრე. ხო და ეხლა უნდა გატეხოს გამარჯვებით, იმედია ეგრე იქნება. ძალიან რთული ჯგუფია მოკლედ, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ჩვენ მაქსიმუმის უნდა ვითამაშოთ და გარდა იმისა, რომ ეს ერთა ლიგისთვის გამოვიყენოთ, ესე რომ ვთქვათ და უფრო შეთამაშდეს კიდე უფრო ნაკრები უფრო თავის რწმენაში დარწმუნდეს, რა თქმა უნდა ვიბრძოლოთ და მოედანზე ყველა თამაშზე მოედანზე უნდა გავიდეს ნაკრები გამარჯვების რთული იქნება, მაგრამ ზოგადად ფეხბურთში ადვილი არაფერი არ არის და თუ პრეტენზია არის ევროპის ჩემპიონატის, ჯერ აქ უნდა ვცადოთ, თუ არ გამოვა, კი ბატონო, ერთა ლიგა მაშინ ის აუცილებლად უნდა გავცილოთ. ერთა ლიგაზე ნაკრების თამაში არის რა სუსტი წერტილი დაინახეს ჩემპიონატად, იმიტომ რომ შეტევის ხაზში ძალიან ბევრი გულშემატკივრის აზრით არ იყო ყველაფერი იდეალურად. თავდამსხმელი შემსრულებელი ფორვარდი, რასაც ქვია, და მინუსები დაინახეს საქართველოს ნაკრების თამაში ერთა ლიგაზე. გულშემატკივარი ყოველ შემთხვევაში არ იყო კმაყოფილი თავდასხმის ხაზში ჩვენი ნაკრების თამაშით. შემსრულებელი ფორვარდი მუდმივად იყო ამის პრობლემა. შოთარველაძის შემდეგ მგონი შემსრულებელი ფორვარდი არ ყოლია. ერთა ლიგაზე კმაყოფილი ვერ ვიქნები თქო არ ვიტყვი, იმიტომ რომ ერთა ლიგიდან ჩვენ გავედით საუკეთესო შედეგით და ვართ ნახევარფინალში, ასე რომ მთავარი არის დღეს ფეხბურთში შედეგი. თუ შედეგი გაქვს, რა თქმა უნდა, კარგი თამაში, ლამაზი ფეხბურთი კარგია, მაგრამ მთავარი არის შედეგი, მთავარია იყოს ასე რომ ვთქვათ, წარმატება შედეგის კუთხით და მე არის თამაში. თამაშის ხარისხი. შეტევი ფორვარდს რაც შეეხება ჩემი აზრით გიორგი ქვილითაი არის ძალიან კარგი თავდამსხმელი, უბრალოდ ბოლო პერიოდი მას ჰქონდა ძალიან უიღბლო, ბევრი ტრამვებით და ფიქრობ თუ ის ამ ტრამვიანობას თავს დააღწევს და კლუბშიც შეძლებს ძირითად შემადგენლობაში მუდმივ რასაც ჩემი აზრით ახლა იმსახურებს, მაგრამ რაღაც ბელგიური გენტის თავარებისთან ესე არ თulis. საკმაოდ 52 წუთში თუ რაღაც აქვს ნათამაშები ბელგიის შემაში და 3 გოლი აქვს გატანილი და მეტი რა უნდა გააკეთოს კაცმა, რომ უფრო მეტი დრო მისცე. ალბათ ესეც ხანგრძლივი უქმობის შემდეგ მწვრთნელი ჯერ ვერ რისკავს, რომ ბოლომდე თამაში ჩართოს და ახლა მომავალში მასაც უფრო მეტი დრო დაეთმობა. ასე რომ თუ გიორგი ქვილითაია ფორმაში იქნება, ჩემი აზრით ნიკა კაჭარავაზაც ცოტა ისეთი პერიოდი ჰქონდა წარუმატებელი, მაგრამ მისი პოტენციალი ჩემი აზრით არის იმ დონის, რომ თუნდაც ერთა ლიგის D დივიზიონში გამოგვადგეს და კაჭარავა იყოს ნაკრებისთვის სასარგებლო ფორვარდი. ლევან ჭედლიძეზე ხო ორი აზრი არ არის, მისი გამოცდილება და ძალიან მაღალ ლიგაში თამაშობს, უკვე ამდენი წელია. გასაგებია, რომ ხშირად ტრამვები აქვს, ხშირად არ არის მოედანზე, მაგრამ
ნუ იტალიის სერიას გუნდშია, ზოგჯერ სერიაბეში იყო, მაგრამ მას აქვს იმდენი კლასი, რომ საქართველოს ნაკრებს ეს პრობლემა მანაც მოუხსნეს. ასე რომ ამ სამი ფორვარდის კიდე იქ შეიძლება თუნდაც ეროვნული ლიგა ახსენეთ წეღან და შეიძლება ეროვნული ლიგიდანაც ფეხბურთელების მოსინჯვა ვაის ქონდა ესეთი ცდები ერთა ლიგის რამდენიმე თამაში, რომ თუნდაც ცხრიანი ცდილობდა თამაშს, როცა ვაკო ყაზაიშვილი დგებოდა ფორვარდის პოზიციაზე, ასე რომ ვთქვათ, ასე რომ მინუსები რა თქმა უნდა იყო, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ ეს იყო მაინც და მაინც ფორვარდის და ყველაფერი ფორვარდის ბრალი იყო, ნუ აზე უნდა ვთქვა, როცა რატო უნდა ვთქვა და რას უნდა დავაბრალო, არ ვიცი, 6 თამაშიდან 5 მოვიგეთ და არ ვიცი, უკმაყოფილების საბაბი ამ ეტაპზე არ არის და თუ ნაკრების ძირითადი ბირთვი იქნება ფორმაში, აი თუნდაც თან გაითვალეს თორნიკე უქრიაშვილის და ჯანოანანეძის გარეშე ჩავატარეთ მთელი შესარჩევი, მთელი ერთა ლიგის ჯგუფური ეტაპი, უქრიაშვილმა ერთ თამაში ითამაშა, გოლიც გაიტანა მაშინ. გიორგი ჩაკვეტაძე რა თქმა უნდა მთავარი ფიგურა ამ ნაკრების და უბრალოდ არ მინდა რომ მასზე ცუდად იმოქმედოს აი ამ ხელა აჟიოტაჟმა, ეს ხშირად გვინახავს და მშვიდად მივცეთ მას განვითარების შესაძლებლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას აქში ბევრი ქართველი ფეხბურთელი ყოფილა ასე წარმატებული, მაგრამ შემდეგ იკარგებოდა. იმედია რომ ასე არ იქნება ჩაკვეტაძე. დარწმუნებული ვარ რომ არ იქნება ესე და გიორგი ჩაკვეტაძე ითამაშებს იმ ფეხბურთს, რაც შეუძლია და რისი ბოლოდინიც არსებობს. ერთა ლიგის პრობლემებზე ახსენე და ბევრი საუბრობს ვლადიმირ ვაიცის დაგვიანებულ ცვლილებებზე თამაშებით, აი ამაზეც რომ კი, ეგ მინუსი ნამდვილად აქვს, იყო რამდენიმე თამაში, როცა შეეძლო არა მარტო დაგვიანებული, არამედ სულ სხვა ცვლილებით თანდროული ცვლილებით თამაშზე გარდატეხის შეტანის მცდელობა ჰქონოდა, მაგრამ მე პირადად ვაისის მოსვლის, ზოგადად ვაისის მუშაობას თუ შევაფასებ, ძალიან დადებითად შევაფასებ, იმიტომ რომ შედეგი ამ ეტაპზე არის და თუ ევროპის ჩემპიონატზე გავედით, რა თქმა უნდა, ამაში ვაისის დიდი წვლილი იქნება და მე მოვისმინე ესეთი მოსაზრებები, რომ აი ერთა ლიგის ჯგუფური ეტაპიდან იმიტომ გავედით, რომ ჩაკვეტაძე ყავდა და აი ის რა ყოფილიყო გუნდებიც რა თქმა უნდა, სუსტი გუნდები იყო და გასაგებია, მაგრამ ადრე სუსტ გუნდებსაც ვერ უგებდით, მოლდოვას რა თქმა უნდა, ადრე სუსტ გუნდებსაც ვერ უგებდით, თუნდაც იგივე ლატვიასთან ძალიან ცუდი სერია ჰქონდა, მაგრამ ამ ერთა ლიგაზე ორივე თამაში მშვიდად თბილისს ცოტა გვანერვებულეს, მაგრამ ადვილად მოვუგეთ. ყაზახეთი ავიღოთ თუნდაც, რომელსაც ორივე მატჩი მოვუგეთ, ხო? ასეა რეალურად და მანამდე ყაზახეთის ნაკრებთან ერთი მატჩი ჰქონდა მოგებული, მხოლოდ თუ არ ვცდები 4 შეხვედრიდან. ასე რომ იმ სუსტ გუნდებსაც დამარცხება უნდა და და პირველ ნომრად თამაში ისწავლა ჩვენ მანაკრებმა. ხო, რაც თავარია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია პირველ ნომრად თამაში და პირველ ნომრადაც ვიცით, მეორე ნომრადაც ვიცით და რა ვიცი, ნახოთ ბელარუსის ნაკრებთან ძიმე, მაგრამ იმედია წარმატებული მატჩი გვექნება. ლეგიონერებზეც რო ვთქვათ, ორი სიტყვა, ბევრი ქართული ლეგიონერი დარჩა კლუბის გარეშე. კი, არის მაგალითად ოქრიაშვილი, თან ნაკრებში რო გჭირდება ეგეთი ხალხი, იგივე ოქრიაშვილი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმედია იპოვის ახალ გუნდს, მისთვის სასურველ ვარიანტს უახლოეს მომავალში. ძალიან ცუდია რომ უნდა შევაფასო სხვანაირად უთამაშებელი ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი მთავარი იმედი და ერთ-ერთი ლიდერი, როცა არის უკვე მესამე თუ გადის, რაც გავიდა, რაც არის უგუნდო. ნახოთ, დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. იმედია დანარჩენ ფეხბურთელებს, ვინც უკვე გუნდში არიან, ყველას ექნება სათამაშო პრაქტიკა. ძალიან კარგია რომ ვაკო გვილიამ გამოიცვალა გუნდი. იმიტომ რომ ჩემი აზრით გვილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელი საქართველოს ნაკრებისთვის კი მართალი ერთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე. ხშირად სადარეგში რჩებოდა და არ უთამაშია საკვანძო როლი ამ წარმატებაში, მაგრამ ვფიქრობ გვილიას კლასი და გვილიას შესაძლებლობები საქართველოს ნაკრებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. ნახოთ, ოქრიაშვილს უსურებ რომ კარგი გუნდი და აი ესეთი გუნდი ეპოვოს, სადაც იქნება მუდმივი სათამაშო პრაქტიკა და არ იქნება სიტყვაზე ორ კვირაში 5 წუთი რო ითამაშოს. ამაზე ანანიძემ ისაუბრა ძალიან კარგად ერთ-ერთ ინტერვიუში სპარტაკში, რომ ტონუსიდან ვარდებოდი და ამდენი ტრამვებიც ალბათ იმის ბრალი იყო, რომ სამ კვირაში მიწევდა 15 წუთი თამაში, ან ერთი ტაიმით თამაში და ბუნებრივია ფეხბურთელი ამ დროს ფორმაში ვერ შევა, რომ ციყოს ამოვარდება, ხო? ვარჯიში ერთია და მეორეა ოფიციალური თამაში 90 წუთი სულ სხვა რაღაც არის და ამიტომ თავარია სათამაშო პრაქტიკა გქონდეს. ქართული სპორტის შემდეგ ევროპულ ფეხბურთსაც შევეხოთ.
საათასო დაპირისპირება იყო ესპანეთში ნახევარფინალი კატალონიის ბარსელონა და მადრიდის რეალი დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. პირველი შეხვედრა კამპ ნოუზე გაიმართა და 1-1 დასრულდა და ბერნაბეუზე სულ სხვა თამაშს ელოდა ალბათ გულშემატკივარი, თუმცა ბარსელონამ ბევრისთვის მოულოდნელად, იმიტომ რომ რეალურად რო დაუკვირდეთ, რეალმა საკმაოდ კარგი თამაში შეაჩვენა, იგივე ვინიციუსს ჰქონდა არაერთი შანსი, მაგრამ 3-0 დამარცხდა მაინც. ვერ დაგეთანხმებით, რომ რეალმა ეკლესიაში კარგი ფეხბურთი ითამაშა. არა, რატომ ბერნაბეუზე ბარსელონაზე უკრის შედეგი ჰქონდა. არა, მე არ ვამბობ ბარსელონაში გამართულ თამაშზე, მადრიდში. მადრიდზე რეალისგან არის მაქსიმუმის მოლოდინი და ეხა ის რაც რეალმა აჩვენა ფაქტია, ხო, გოლი ვერ გაიტანა. იქ სახიფათო მომენტი უფრო მეტი შექმნა თუ ბარსელონამ ორჯერ კარში დაარტყა და 3 გოლი გაიტანა, ეს გაივლის დრო და აღარავის არ ემახსოვრება. ფიქრობ მადრიდის რეალისთვის ეს სეზონი არის როგორ იცი, გარდამავალი სეზონია. როცა გუნდში უნდა მოხდეს ცვლილებები, თუნდაც ეს ვინიციუსი რომელიც ახლა პირველ ნაბიჯებს დგამს დიდ ფეხბურთში, არის სწორედ ამ გარდამავალი მომენტის ერთ-ერთი მთავარი ნიშა, ესე რომ ვთქვათ, მასზე ეწყობა თითქოს გუნდის თამაში, მასზე ამყარებენ ყველაზე დიდ იმედს. ნუ კრისტიანო რონალდუს წასვლის შემდეგ და ზოგადად ამ ბოლოდროინდელი თუნდაც ზედზედ მოგებული ჩემპიონთა ლიგის გათამაშების შემდეგ ეს მოსალოდნელი იყო, რომ რეალს დაეწყებოდა უკუსლა, შეუძლებელია ყოველთვის იარო წინ. არის მომენტები, როდესაც გიწევს რეგრესი ფეხბურთში და ასეთი წარმატებული სეზონის შემდეგ ალბათ мотиваციის ნაკლებობაც. мотиваციის ნაკლებობაც არის და რა თქმა უნდა კრისტიანო რონალდუ არის უდიდესი ფეხბურთელი, ლეო მესითან ერთად არის თანამედროვეების ვისთვის პირველი, ვისთვის მეორე, ეს უკვე გემოვნების საკითხია მესის და რონალდუს შემთხვევაში. და როდესაც ესეთ ფორვარდს კარგავდა მის შემცვლელად პრაქტიკულად არავინ არ მოყავს, დიასი ყიდეს და 7 ნომერი ნუ ეს ხო იმთავით ვენათელი იყო, რომ დიასი რონალდუს შემცვლელი ვერანაირად ვერ იქნებოდა და ვერ იქნება ალბათ ვერაზროს და ხარეს განაცხადშიც ვერ ხდება ბოლო ხანებში კი საერთოდ ეს სეზონი. ჩემთვის მე ვფიქრობ წელს რეალისტვის უნდა სამეფოთალის ნახევარფინალში ბარსელონასთან მარცხი არ არის. ესე რომ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ კლასიკო ამ გუნდების დაპირისპირება ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ არ არის ტრაგედია. ვფიქრობ გუნდმა ზაფხულში უნდა განახორციელოს ის ტრანსფერები, ის კომპლექტაცია გუნდის, რომელიც შეეფერება სამეფო კლუბს, ესე რომ ვთქვათ და თავარი მწვრთნელის საკითხიც არის, ის სოლარიმ რაღაც შედეგი აჩვენა, მაგრამ ჩემპიონთა ლიგაზე დაველოდოთ, როგორი ასპარეზებს სამეფოთასთან გამოეთიშა უკვე ასპარეზობას, ლა ლიგაშიც პრაქტიკულად ჩემპიონობის შანსი თითქმის აღარ აქვს, ძალიან დიდი სხვაობა ბარსელონასთან და არ ამგონია, რომ ეს სხვაობა ასე ვთქვათ დაიკაჩოს რეალის მხრიდან. ჩემპიონთა ლიგაზეც დიდი პერსპექტივას რეალში ვეღებ. სამისი საყვარელი ტურნირია და არაფერი საყვარელი ტურნირია, მაგრამ მე ვფიქრობ, აი თუნდაც ვახსენეთ, რომ რეალმა კარგად ითამაშა ბარსელონასთან, მაგრამ წააგო, მაგრამ მეორე მხარე არის აიაქსმა ძალიან კარგად, უფრო კარგად ითამაშა ვიდრე რეალმა ბარსელონასთან, აიაქსმა უკეთ ითამაშა რეალთან პირველი თამაში და აი ცოტა უფრო მეტი დაღვინებული გუნდი რო ყოფილიყო, ესე ვთქვათ, გამოცილი რო ყოფილიყო, აუცილებლად მოუგვირდა რეალს იმ თამაშს და საერთოდ არ მგონია, რომ ამ წუთში ყველაფერი დასრულებულია, იმიტომ რომ სერხიო რამოსი არ ეყოლება საპასუხო მატჩი და გაისაჯა. თუ შემდეგ ეტაპზე გავიდა საერთოდ მე-4-ფინალის პირველ მატჩსაც გამოტოვებს, სერხიო რამოს გარეშე ერთია რეალი, როგორც რონალდუს გარეშე გამოჩნდა, რომ ერთი იყო და მასთან ერთად მეორე, ზუსტად ისია რამოსზე და ამის ნათელი მაგალითი არის შარშანდელი ჩემპიონთა ლიგის მე-4-ფინალი იუვენტუსთან, როცა 3-0 ქონდა რეალს მოგებული სტუმრად და თითქოს უკვე გასული იყო და ალბათ მაგის ფაქტორიც იყო, რომ დაიჯერეს, რომ უკვე ჩვენ შემდეგ ეტაპზე ვართ, მაგრამ იქ მეორე შეხვედრაში რამოსი არ იყო და იუვენტუსის ფორვარდმა მანჯუკიჩმა საჯარიმოში რაც მოუნდა და რაც მოისურვა, ყველაფერი გააკეთა და ლამის რეალი დარჩა. რეალის მომდენო ეტაპზე გასვლა ხდება და ამის ფეხბურთის ისტორიაში უდიდესი კამბექის მომსწრენი გავხდით. ასე რომ აიაქს ფიქრობ გოლის გატანა თავისუფლად შეუძლია, იქ 2 გოლი სჭირდება მინიმუმ და თუ დაცვაში ცოტა ყურადღებით ითამაშებს აუცილებლად. ხო არა, თან არანასაც რაღაც მუხლის ტრამვა. ხო, არანასაც მცირე ტრამვა აქვს, მაგრამ თან იქ აიაქსის პირველი გოლი რო ჩათვლილიყო, შეიძლება საერთოდ სხვა თამაში იყოს. რა თქმა უნდა, ამიტომ ვამბობ, რომ აიაქსი ბოლომდე დასაკარგიც არაფერი არ აქვს. ახალგაზრდული შინით და мотиваციით და ძალიან ლამაზ ფეხბურთს თამაშობს, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ბარსელონასაც შეეხება ფიქრობ ერთ-ერთი რეალური კანდიდატი ამ სეზონში რომ შეასრულოს ჰეტრიკი. ესპანეთის ჩემპიონატში ძალიან კარგი უპირატესობა ატლეტიკოსთან, ჩემპიონთა ლიგაზე ბარსას თითქოს დრო მოუვიდა, უკვე 4 წელი მოდის, რაც ჩემპიონი აღარ არის ბარსელონა 2015 წლის შემდეგ
და სამეფო თასის ფინალში, სადაც ვალენსიასთან რა თქმა უნდა ფავორიტი იქნება. ესაც გაგრძელდება ესპანური ფეხბურთის დომინაცია. ყველაფერი აქეთკენ მიდის, თუნდაც იქ ევროპა ლიგაზე ძალიან ბევრი ესპანური. სამი გუნდი არის და თავისუფლად სამივე შეგვიძლია ფავორიტებში, ვილიარეალი მეტნაკლებად, სევილია და ვალენსია დამნელად ფავორიტებში შეგვიძლია შევიყვანოთ ჩემპიონთა ლიგაზე. ფიქრობ რეალზე მეტი შანსი ატლეტიკოს და თავისთავად ბარსელონას აქვს. ნახოთ. აიაქსის გოლზე ახსენე და ის არ ჩათვლილი გოლზე, ანუ ვიდეო რეფერი რა თქმა უნდა, კარგი არის და მე თვითონ ძალიან ბევრი უსამართლო გადაწყვეტილება გვაქვს და თავიდან უკვე თითქმის საჯარიმოში ყველა შეხებაზე ვიდეო რეფერია და ყველა შეხებაზე შეიძლება ჩა. იცით, ანუ დრო იყო, დროებით გადის, ყველაფერი ვითარდება, მათ შორის ფეხბურთიც, ტექნოლოგიები და აუცილებელი იყო ეს ვიდეო რეფერი, თან სანამ შემოიღებდნენ იყო ეგეთი აზრი მოსირებდა, რომ აი დინამიურობას დაკარგავს, დრო გაჩერდება რაღაც დიდი პაუზები იქნება, მაგრამ სულაც არ არის ესე, კი რა თქმა უნდა არის მომენტები, როცა გუნდმა თქვა გოლი გაიტანა, აღნიშნა, უფრო ეფექტი აქვს და მე უცებ არ ჩაუთვალეს, ან თავიდან არ ჩაუთვალეს და მერე ჩაუთვალეს, კი ეს რაღაც მომხიბვლელობას კარგავს, მაგრამ სამართლიანობის მნიშვნელოვანია. თუმცა რაღაცები გასაუმჯობესებელი არის, იმიტომ რომ თუნდაც ატლეტიკო იუვენტუსის თამაშიც იყო რამდენიმე ვიდეო რეფერი რამდენიმე ჩაერთო და მეორე გოლის ეპიზოდში უფრო იყო ჯარიმა. მეორე გოლის ეპიზოდში უფრო იყო ჯარიმა, ჩემი აზრით, როცა ჩაითვალა ხიმენესის გოლი, ვიდრე გოლი, რომელიც გაუქმდა მორატას გოლი. იქ მანამდე პირველ ტაიმშიც იყო პენალტი, როცა დანიშნა საჯმა, მაგრამ არ იყო და აქ უკვე ვიდეო რეფერმა კარგად იმოქმედა და მარტო ჩემპიონთა ლიგაზე უკვე დროული იყო ეს, რომ შემოიღეს, უბრალოდ არ მესმის UEFA-ს ეს გადაწყვეტილება, რომ ევროპა ლიგაზე არ არის, ფინალში იქნება. თუ ფინალში იქნება, მანამდე რა ხელს გვიშლი და ეს არის გაუგებარი. და კარგია რომ შემოიღეს ჩემპიონთა ლიგაზე ამ პლეი-ოფებიდანაც, სწორედ აი იგივე ატლეტიკო იუვენტუსი სულ სხვა შედეგით დასრულდებოდა. ეხაც ძალიან მცირე შანსი აქვს იუვენტუს, მაგრამ ვიდეო რეფერი რო არ ყოფილიყო, საერთოდ მე მგონი უშასოდ იქნებოდა უკვე და უფრო დიდი ანგარიშიც წააგებდა. მაგრამ გუნდს სადაც კრიშტიანო არის, ის გუნდის ჩამოწერა არ შეიძლება. რა თქმა უნდა, ეხლა იუვენტუსის ჩამოწერა არ შეიძლება, მაგრამ ბოლო დროს არის ძალიან ცუდ ფორმაში, ფიზიკური კონდიციებს რო გუნდი თითქოს გამოიფიტა, თითქოს ძალა აღარ აქვს, მაგრამ რონალდოს მარტო შეუძლია 3 გოლის გატანა. ეს იმის ბრალისა, რომ სერიაში ფაქტობრივად კონკურენტი არ ყავს იუვენტუსი ძალიან აქტიურად. არა, მაგის ბრალი არ მგონია, იმიტომ რომ იუვენტუსის კონკურენტი სერიაში უკვე წლები არ ყავს, მაგრამ ჩემპიონთა ლიგაზე გაცილებით წარმატებით თამაშობდა. ლიგის ფინალებიც მახსოვს ახლა. ხო, ლიგის ფინალები, იუვენტუსი მგონი ლიგის ფინალში ვისაც არ უნდა შეხვდეს, ისე მიდის საქმე. მაგრამ ლიგის ფინალამდე ხო გზა უნდა გაიარო, იქამდე ხო მისასვლელია და თუნდაც შარშან ახლა რეალთან რაც გააკეთა იუვენტუსმა, შარშან რო რეალი დაემარცხებინა, ჩემთვის თავარი ფავორიტი იქნებოდა. იუვენტუსის პრობლემა და სერია. იუვენტუსის პრობლემა სერია არ მგონია, ეს კონკურენტობა წეგან ახსნეთ და მანამდეც ესე იყო. რა თქმა უნდა ტონისიდან გააგდებს რაღაც მომენტში, მაგრამ იმხელა დონის ფეხბურთელები ყავს იუვენტუს, რომ ეს პროფესიონალები არიან და არ მგონია პრობლემა. მე უფრო პრობლემად მესახება იუვენტუსის ნახევარდაცვა, რომელიც წლიდან წლამდე სუსტდება ამ გუნდის ნახევარდაცვა, რო ავიღოთ 2015 წელს, როცა ფინალში გავიდა ბარსელონასთან წააგეს, მაშინ ამ გუნდის ოთხეული ნახევარდაცვაში იყო პოგბა, პირლო, ვიდალი და მარკეზიო და მე ამ ფეხბურთელებთან ეხლა რომელი ნახევარდაცვა ყავს, ვერც კი შევადარებდი მათ დონეს და ნახევარდაცვის ხაზი არის ფეხბურთში ზოგადად ყველაზე მთავარი, რომელიც აკავშირებს თავდასხმას და დაცვას ერთმანეთთან და რომელიც რომლითაც შეიძლება მე სულ წინასწარ მეტყოლებინე, ბოლო პერიოდში. დიბალა ბოლო პერიოდში თამაშობს მისთვის ძალიან უცხო პოზიციაზე, კარიდან ძალიან შორს. და ამ შემთხვევაში მისი მარგექმედების კოეფიციენტი რა თქმა უნდა ძალიან ეცემა, თუმცა გეთანხმები რომ მეცელოდნენ და მეტი მოლოდინი არის ამ ფეხბურთელისგან, უნებრივია ნახოთ, პერსპექტივა აქვს, მაგრამ აი რაღაც თითქოს ვერ გაიხსნა ბოლომდე, დიდი გუნდების წინააღმდეგ ძალიან უჭირს. მწუხნელზე დასეთ, მე მასიმილიანო ალეგრი, ფაქტობრივად დიეგო სიმეონესთან ძალიან დაიჩაგრა და მწუხნელი ხო არ არის პრობლემა იუვენტუსში. ალეგრი შარშან დაიჩაგრა ზიდანთანაც, მაგრამ მე ზიდანი თვითონ დაიჩაგრა და დაველოდოთ მეორე თამაშს, მაგრამ ფიქრობ რაღაც მომენტში მისი შესაძლებლობები იუვენტუსში უკვე მეხუთე სეზონს ამთავრებს, ამოწურა ყველა რასაც დასაწყრაც იწყება, ყველაფერი სრულდება და ბუნებრივია ეს მომენტიც არის რაღაც მივიდა რაღაც დონემდე თავისი პიკი აჩვენა, მაგრამ უკვე იწყება რეგრესი და ატლეტიკოსთან საპასუხო თამაში იქნება ამ კითხვის თავარი
პასუხი თუ იუვენტუსი თუნდაც შეიძლება ვერ დააკამეკოს და ვერ გავიდე შემდეგ ეტაპზე, მაგრამ თუ როგორც რეალთან გააკეთა შარშან რომ ბოლომდე იბრძოლა, როცა არავის იმედი აღარ ქონდა და მაქსიმუმი თითქმის აჩვენა მეორე თამაშში, თუ იგივეს გააკეთებს, რატომაც არა შესაძლოა არ ქონდეს ამოწურველი, მაგრამ ახლა თუ ბრძოლველად და ატლეტიკო მიკაც მოიგო ან სიტყვაზე ფრედ მორჩა ისე რომ იუვენტუს შანსი არ ქონდეს, მაშინ ბუნებრივია ალეგრის საკითხი იუვენტუსში ამოწურველი იქნება, იმიტომ რომ რონალდო იყიდეს მათ და რონალდო მათ არ უყიდიათ სერიას მოსაგებად, იმიტომ რომ სერიას ისედაც იგებდნენ, ის იყიდეს ჩემპიონთა ლიგისთვის. და ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა გუნდისთვის თუ ჩემპიონთა ლიგას აი ამ ეტაპიდან შეიძლება ვერ მოიგოს, მაგრამ მერვე ფინალიდან გამოვარდნა იუვენტუსისთვის, რომელსაც რონალდო ყავს, ძალიან ნაადრევი და დიდი მინუსი იქნება. და საუბრის ბოლოსკენ შენი მოსაზრება რო გითხრათ, ფინალში ვის ხედავს ჩემპიონთა ლიგის ფინალში? აი როგორ ეს რო იყოს სოფლიო ჩემპიონატი ან ევროპის ჩემპიონატი, როდესაც უკვე ის ბადეები ვიცით, უფრო ადვილად გეტყოდით და რა ხან ჩემპიონთა ლიგაზე ბრმა წილისყრა არის, ცოტა გამიჭირდება ამ ფინალის პროგნოზის გამოცემა. მე როგორც იუვენტუსის გულშემატკივარი, რა თქმა უნდა, მაქვს იმედი, რომ ატლეტიკოსთან საბარსხო თამაში ასე ვთქვათ, პატარა სასწაული მოხდება და ბუნებრივია თუ ეს მოხდა, იუვენტუსი იქნება ძალიან რეალური კანდიდატი, რომ ფინალში გავიდეს, იმიტომ რომ აი ატლეტიკოსთან რო ორბურთიან ჩამორჩენას გუნდი აღმოქმნეს, გინდა იუვენტუსი იყოს და ვინც გინდა იყოს, ძალიან დიდ სტიმულს მოხს და ენერგიას და რა ვიცი, ძალიან დიდ დახმარებას იღებს ამ ხრივ და მოტივაციაც ემატება ბუნებრივია. მაშინ მეტოქები გსურს ამ გადმოსახედიდან ფინალში ამ გადმოსახედით, თუმცა ატლეტიკო თუ გავიდა, ერთ-ერთი კანდიდატი რეალური არის მადრიდული გუნდი, იმიტომ რომ თუნდაც ფინალი არის მშობლიურ არენაზე და ეს ძალიან დიდი პლუსი იქნება დიეგოთან დროც მოვიდა. ატლეტიკო ძალიან კარგი გუნდია ბოლო წლებში, შეიძლება ბევრს არ მოსწონს თამაშის მანერა ამ გუნდის, მაგრამ ფაქტია რომ ის რასაც სიმეონე აკეთებს ვერ გააკეთებდა ალბათ ვერავინ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მანამდე მადრიდის ატლეტიკო, რომელსაც ჰქონდა კარგი სეზონები, წარსულში გამონათებები, შორეული 70 წლებში ფინალში იყო ჩემპიონთა თასის, მაგრამ ატლეტიკო არ იყო, როგორც თქვა, სტაბილური, როგორც ეხლა არის ევროპულ ფეხბურთში გაშინაურებული. სიმეონე უდიდესი სამუშაო გასწია ამ გუნდში და დღეს ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტია. ფინალში ხედავ ერთი ბარსელონა მგონია რომ აუცილებლად გავა, იმიტომ რომ ლეო მესი საოცარ სეზონს ატარებს და რატომღაც მგონია რომ ბარსელონა გავა. აი მეორე გუნდი, არ ვიცი, შესაძლოა იყოს ატლეტიკო, შესაძლოა იყოს იუვენტუსიც თუ ბუნებრივია გასდა როხიბლანკოს, შესაძლოა იყოს მანჩესტერ სიტი. აი ეს ამ 4 გუნდში ფიქრობ პარის სენ-ჟერმენი. პარის სენ-ჟერმენის შანსებს ცოტა ისე უყურებ. დაბლა უყურებ, იმიტომ რომ კი მანჩესტერს ძალიან ადვილად ან ნეიმარის და კავანის გარეშე მოუგეს, მაგრამ მე ვფიქრობ, აი რაც იუვენტუსი ვახსენეთ წეგან, ეს უფრო პარის სენ-ჟერმენს სჭირს უკონკურენტობა, თანაც იუვენტუსისგან განსხვავებით PSG-ს არ აქვს ევროტურნირებზე წარმატებული თამაშის გამოცდილება და ტრადიციები. კი მანჩესტერს მოუგეს 2-0, მაგრამ ვფიქრობ მანჩესტერი თვითონ წელს ჩემპიონთა ლიგისთვის არ იყო მზად, არ იყო ашკარად იმ დონეზე, რომ მანჩესტერი ამ ეტაპზე ჩავთვალოთ იმის საზომად, რომ მისი დამარცხებული გუნდი აუცილებლად ფინალისტად უნდა დავინახოთ. ბევრი რამ წილისყრაზე იქნება დამოკიდებული. თუმცა PSG-საც რა თქმა უნდა ჩამოწერა არ შეიძლება და ბევრად უფრო კარგი გუნდია წელს, ვიდრე თუნდაც თითქმის ფაქტორიდან გამომდინარე, ვიდრე თუნდაც წინა წლებში და მიუხედავად ისა, PSG-ს ამ 4 გუნდის უკან დავაყენებდი, გარდა ამისა PSG-ს გარდა, ну, რა თქმა უნდა, არ უნდა ჩამოწეროთ რეალი, რომელზეც წეგან ვისაუბრეთ და მიუხედავად ყველაფერს და მადრიდის რეალია, რომლის ჩამოწერა არაფერ შეიძლება და ძალიან დიდ შედეგს შეიძლება მიაღწიოს ნებისმიერ მომენტში. თავი მადლობის მეტი რა გვეთქმის? მადლობა თქვენ, იმედია წარმატებული ფეხი მექნება და უფრო და უფრო გაფართოებას და ბევრ საინტერესო გადაცემას, საინტერესო სტუმრებთან ერთად გისურვებთ. მადლობა, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სპორტული ჟურნალისტი გიორგი მელქაძე.